მოგესალმებით მეგობრებო. ტალღაზ FM 104-სა და 4-ზე უსმენთ პროგრამა პიკისაც. ოფოგოდუაძე ზაზა ხუციშვილი ვარ თქვენთან ერთად, თუმცა ამ შემთხვევაში სტუდიაში უკვე მარტონი არ ვარ და შემოგვერთა ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებმა ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, აქცია გამართეს. თუმცა ვიდრე მასზე შევაჩერებთ ყურადღებას და მათზე, მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, რომ NBA-ში ყველა ვარსკვლავის მატჩში მოხვედრის შანსი აქვს ჩვენი ნაკრების კაპიტანს ზაზა ფაჩულიას და მას შეგიძლიათ ხმა მისცეთ ყველა სოციალური ქსელის მეშვეობით და შეგახსენებთ რომ ის სტატუსი რომელსაც თქვენ აკრებთ ჰეშტეგით NBA vote ზაზა ფაჩულია აუცილებლად უნდა იყოს საჯარო და ასევე რა თქმა უნდა NBA-ის ოფიციალური საიტის მეშვეობითაც შესაძლებელია ხმის დაფიქსირება ასევე Google-ის და ასე შემდეგ. აღარ შევაჩერებ ყურადღებას დეტალურად თითოეულ ამ სოციალურ ქსელზე, მაგრამ მხოლოდ ერთს დავამატებ, რომ ყველა ვარსკვლავის მატჩი გამართება 14 თებერვალს ტორონტოში და გამოკითხვა კი 18 იანვარს დასრულდება. ასე რომ აუცილებლად უნდა გავაქტიურდეთ და იმედი მაქვს რომ ჩვენი ეთერებით უწყობს ხელს იმას რომ უფრო და უფრო მეტი ხმა მიიღოს ჩვენმა გალადბურთელმა. რაც შეეხება უკვე ჩვენ სტუმრებს, მე უნდა წარმოვადგინო მეკო ასათიანი და მისი მეგობრები, რომლებსაც აუცილებლად მეკო თავად გაგვაცნობს და რაშია საქმე. ცოტა ხნის წინ, სულ რამდენიმე დღეა, სოციალურ ქსელშიც გავრცელდა ეს ვიდეოც და ფოტოც, ასევე ყურადღება მიიპყრო სხვადასხვა საინფორმაციო პორტალებისაც ამ მოვლენამ. მეკომ და მისმა მეგობრებმა ცეცხლოვანი გზავნილი, ცეცხლოვნად უბრალოდ დააფიქსირეს ხმა ზაზა ფაჩულიას სასარგებლოდ და მოდი მოგესალმები მეკო. გაგვეცანი შენი მეგობრების და დეტალურად მოგვიყევი უკვე იმის შესახებ რომ ერთია როდესაც გინდა რომ აქციაში მიიღო მონაწილეობა და ხმა მისცე შენს ასე ვთქვა თანამემამულეს, მაგრამ მეორეა როგორია ფორმა, როგორ აკეთებ ამას. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. ჩემ მეგობრები არიან გიორგი ბასილაია, დავით ბურისკერია, გრიგოლ ფერაძე, ვასო მიროაშვილი, ლუკა ფონიატოვსკი. ეს იდეა ეკუთვნოდა დავით ბულისკერიას. აჰა. და უფრო დეტალურად მოგვიყვება დავით. აბა მოგწევი დავით, რატომ გადაწყდა რომ ცეცხლი აგვენთო NBA vote ზაზა ფაჩულიაზე? მოგესალმებით. ეს იდეა მოგვიდა შემთხვევით, ხალხი შემხედარი რაც ყოველ აღგინებულია და ყოველ აღწევდა ხმას. მე კი საღამოს მოვიფიქრეთ და უშუალოდ დილიდან დავიწყეთ მუშაობა და უშუალოდ საღამოს უკვე დავამთეთ და გადავიღეთ. მოდი ვიდრე კიდე რაღაც დეტალებზე შევაჩერებ ყურადღებას. მე მინდა რომ გავუშვათ ეს ვიდეო ეთერში, სადაც მსმენელი და მაყურებელი შეძლებს დაინახოს და მოისმინოს რაზეა საუბარი. ესეთი პატარა არაჩვეულებრივი გზავნილი ამ ადამიანებისგან და სად კონკრეტულად სად მოხდა ამ ყველაფრის განლაგება, ცეცხლის ანთება და ასე შემდეგ ეს დეტალებიც რო თუ შეიძლება დაწვრილებით გვიამბოთ. დავამთეთ იპოდრომზე. აჰა. ნახერხი მივიტანეთ. წავკიდეთ. ძალიან დიდი გამოვიდა ერთ. სიგრძე 30 მეტრი იყო. ყოი მასტერი დრონი არ ჩანსაც და ზონა სიგრძეში 30 მეტრი და გადავიღეთ დრონით. დრონით, ხო? და რა თქმა უნდა ეს პირველი ვეჯერზე გამოგივითათ ასე თუ მანამდე რეპეტიცია გაიარეთ დრონით. პირველი ვეჯერზე, ნუ დიდი. პირველი ვეჯერზე, აი თუ ესე არაჩვეულებრივია. ანუ ერთ დრონი იყო მოსული ნახევარი საათით და აჰა, გასაგები. ანუ დრონი ვითხოვეთ და ისე გადავიღეთ. ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა ერთი მხარეა, როდესაც ჩვენ გვინდა რომ ხმა მივცეთ ჩვენს კალათბურთელს, გავიყვანოთ იგი ყველა ვარსკვლავის მატჩში, მაგრამ მეორეა კიდევ თქვენ თავად თუ ხართ აქტიური მაყურებლები კალათბურთის და ზოგადად მოდი რაღაცნაირად იყოს თქვენი შეფასებაც თქვა, ხო, რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენი კალათბურთელის როგორ ფიქრობთ ამ მატჩში მონაწილეობა? ანუ მე აბალ აქტიური მაყურებელი მანდ ჩვენი მიზანი იყო დახმარება დასვის და დაუდგეთ როგორც როგორც ქართული გატოს. თქვენ დანარჩენები ხართ გულშემატკივრები. შედეგი რა გვაქვს? ხო ვერ გვეთვით აი ამ ვიდეოს ნახვა რამდენი აქვს, რამდენად პოპულარული გახდა? სურათი უფრო პოპულარულია. ვიდეოს ბევრი ნახვა არა აქვს. სურათს 400 ნახვა აქვს. აჰა. მაგრამ ცენტრო რაღაც
18-ამდე წესით უფრო უნდა გაიზარდოს ეს რიცხვი. იმედი მაქვს რომ გაიზრდებოდა ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს, როდესაც ადამიანები ესეთ რაღაც პატარ-პატარა აქტივობებს აწყობენ, მხარდასაჭერ აქციებს, ასე ვთქვათ, არის ხოლმე ნეგატიური გამოხმაურება რა, უფრო ფიქრობენ რომ ეს ადამიანებს ჭირდებათ საკუთარი თავის პიარისთვისაც. ანუ კარგი საშუალება იმისთვის რომ ვთქვათ, ხმას აძლევ, მაგრამ თან საკუთარ თავსაც უწევ პოპულარიზაციას. თქვენ შემთხვევაში მიიღეთ ესეთი შეფასება ან გამოხმაურება? არა, მაგრამ როცა აკეთებდით ამ საქმეს, თავა თუ გიფიქრიათ, რომ აი რაღაცა თქვენი თავის წარმოჩენის მომენტი შეიძლება ყოფილიყო. ჩვენი მიზანი ის იყო, რომ ხალხი უფრო გააგრძელებულიყო და უფრო მეტი ხმა მიეცა ზარასთვის. ანუ ეგ მიზანი ქონდა. აჰა. კარგით და აპირებთ თუ არა უყუროთ ყველა ვარსკვლავის მარშს, თუ კი ზაზა მოხდება. თუ არ მოხდება, მაინც. უეჭველი მოხდება, იმედი მაქვს, მეც რაღაცა ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. მინდა ყოველ შემთხვევაში ვიყო განწყობილი, მაგრამ რაც უნდა იყოს, ძალიან დასაფასებელია, როდესაც დიდი ან პატარიანა საქართველოსში ყველა იკრება ხოლმე კარგი საქმისთვის და იმედი დავიტოვოთ, რომ ეს რაღაც გარკვეულ შედეგს აუცილებლად გამოიღებს. სოფო, ახალი რა ინფორმაცია გვაქვს? მერვე ადგილზე იყო, როგორც მოხსენეს, ორი დღის წინ. ბოლო მონაცემებით მე რასაც გუშინ გადავავლე თვალი, იყო საუბარი იმაზე, რომ კიდევ 140,000 ხმა იყო საჭირო ზაზასთვის, რომ მოხვედრილიყო იმ სამეულში, მაგრამ აი ახლა დღეისათვის ჯერჯერობით არ ფულ ინფორმაციას უკვე შედეგები როგორია. ხუთეულში უბრალოდ ხუთ კალათბურთის ჩერს ასეთი წესით და შემდეგ ამას ნაკრების მწვრთნელი ამატებს 7 კალათბურთოს, ანუ თითოეულ კონფერენციიდან 12 კალათბურთელი მოისაზრება ნაკრებში, რომლებიც როგორც წესი ცვლიან და ყველას აძლევენ თამაშის საშუალებას. მოკლედ, იმედი დავიტოვოთ, რომ ეს აუცილებლად გარკვეულ შედეგს გამოიღებს ჩვენი აქტივობა და აი ახლა კვარნახობენ, რომ სამეულში უნდა გავიდეს ეს. სამეულში უნდა გავიდეს ხმის მიცემის თვალსაზრისით. თორე იქ უკვე ადგილზე თავისი კონკრეტული წესების მიხედვით უკვე მათ უკვე დიძიან ალბათ როგორ უნდა მოექცენ. ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ სამეულში გავიყვანოთ ხმის მიცემის პროცედურების შედეგად ჩვენი კალათბურთელი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩვენთან მოწვევისთვის და ხომ არ აპირებთ აი დარჩენილი დროის განმავლობაში 18-იან რამდე კიდევ რაიმე შეესთავაზოთ, თქვა ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, თქვენს მეგობრებს, რომ რაღაცნაირად აქტიურად ჩართოთ კიდევ ხმის მიცემის პროცესში. ფიქრობთ? ისე ამის ბუსტიც შეიძლება, ეგრეთ წოდებული ბუსტი, იმიტომ რომ როდესაც იტვირთება, შემდეგ აი ხელოვნურად Facebook-ში და იმში ვიცი რაღაც მეთოდები არსებობს, რომ რა შეიძლება მეთოდებს აჩვენო. კი ბატონო. Ну, в любом შემთხვევაში, იმედი მაქვს, რომ თქვენს ვიდეოს ჩვენი ეთერის მეშვეობითაც თუ კი ნახავდა ვინმე და მოისმენდა აუცილებლად დაინტერესდებიან და ასე ვთქვათ, გააზიარებენ უკვე იმ ჰეშტეგით, ცნობილი ჰეშტეგით, რომელიც უკვე ძალიან პოპულარულია ბოლო ერთი თვის მანძილზე და ჩვენს ვიღებთ ამ ყოველფერში მონაწილეობას. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ NBA World Zazapachuli არის ის სტატუსი, რომელიც თქვენ უნდა გამოაქვეყნოთ თქვენ სოციალურ ქსელებში ან NBA.com-ზე ან Google-ში მისცეთ ხმა ჩვენი ნაკრების კაპიტანს. ყველა ვარსკვლავის მატჩი გამართება 14 თებერვალს ტორონტოში და ხმის მიცემა სრულდება 18 იანვარს. ასე რომ გააქტიურდით მეგობრებო და მიიღეთ ამ ძალიან კარგ საქმეში მონაწილეობა.